რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში ყოველ ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად რადიო ათინათის ეთერში გადის გადაცემა მოქალაქეთა თანამონაწილეობა. მე მგადაცემის სამყვანი ვარ არჩილ თოდუა. თქვენ შეგიძლიათ მოსმენასთან ერთად გვიყუროთ live stream-ის მეშვეობით რადიო ათინათის ვებგვერდზე. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი გიორგი თოდუა, ქალაქ ზუგდიდის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ფრაქცია რესპუბლიკელების საქმიანობაზე, თუ როგორ აფასებს ეს ფრაქცია მუნიციპალიტეტის საქმიანობას და რა გეგმებია მომავალი საპარლამენტო არჩევნებისათვის. თქვენ თუ გექნებათ კითხვა, შეგიძლიათ დაარეკოთ ნომერზე 22-59 და დაუსვათ ბატონ გიორგის შეკითხვა. მოგესალმებით გიორგი, მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვენებისთვის. მოგესალმებით არჩილ, გილოცავთ აღდგომის წინმორბედის დღესასწაულს თქვენ და ასევე თითოეულ ჩვენს თანაქალაქელს ქრისტე აღსგა. ჩეშმარიტად მადლობა, გილოცავთ მეც აღდგომას და მიულიცავთ ჩვენს რადიო მსმენელებსაც. თქვენმა ფრაქციამ სულ რამდენიმე კვირის წინ შეიცვალა სახელი. რამ განაპირობა ეს? რა სახელი ერქვა მანამდე და დღეს თქვენ რა სახელით აგრძელებთ ქალაქ ზუგდიდის საკრებულოში საქმიანობას? დიახ, საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია, რომ რესპუბლიკური პარტია საპარლამენტო არჩევნებისათვის ემზადება დამოუკიდებლად. ჩვენ დღეს მდგომარეობით, როგორც ადგილობრივ დონეზე, ასევე ცენტრალურ დონეზე, პარლამენტში, ჩვენი საქმიანობა გრძელდება პარტნიორობისა და ამავე დროს კონკურენციის პირობებში. ეს გახლავთ გარკვეულწილად სიახლე ერთის მხრივ ჩვენს რეალობაში, მაგრამ ამავე დროს ეს გახლავთ ძალიან საინტერესო პროცესი და ცხადია ის, რომ 2012 წელს 6 პოლიტიკური პარტიის მიერ შექმნილი კოალიცია ქართული უცნობის ძირითადი მიზანი იმ დროისათვის გახლავთ 2012-ისთვის კონკრეტულად ერთი პოლიტიკური ძალის დამარცხება, გარკული რეჟიმის დამარცხება და არა მხოლოდ რა თქმა უნდა იყოს სხვა ამოცანები, სხვა მიზნები, მაგრამ დღეს ჩვენ ვართ სხვა რეალობის წინაშე, სხვა გამოწვევების, ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევების და აქედან გამომდინარე თქვენ იცით და საზოგადოების ცნობილია, რომ კოალიციის თითოეული წევრი დღეს უკვე დამოუკიდებლად ემზადება და მათ შორის სწორედ ჩვენი ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების უკვე რესპუბლიკელებად წარმოდგენა ზუგდიდის საკრებულოში, ეს აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესია. ეს ცვლილება შეეხო მხოლოდ ქალაქ ზუგდიდის საკრებულოს ფრაქციას თუ რეგიონის ყველა საკრებულოში მსგავსი ცვლილება? ყველგან, რა თქმა უნდა, იქ სადაც იყო ასე ვთქვათ რესპუბლიკური ფრაქციები, ყველგან განხორციელდა ცვლილებები და ჩვენ უკვე საზოგადოების წინაშე წარდგებით საკუთარი ხედვებით, საკუთარი პროგრამით, საკუთარი მიზნებით და ამაზე ჩვენ, რა თქმა უნდა, დეტალურად ვისაუბრებთ მოსახლეობასთან და მე აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საარჩევნო კამპანია ჩვენთვის ახლა აღნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც დავიწყოთ მხოლოდ იმ დროს, როდესაც გამოცხადდება ოფიციალურად თარიღი და აბსოლუტურად ნორმალური პროცესია ის, რომ თითოეული პარტია მუდმივ საარჩევნო კამპანიაში იმყოფება, მუდმივად ხვდება მოსახლეობას, მათ შორის ჩვენ, თითოეული მაჟორიტარი საკრებულოს წევრი, სხვა საკრებულოს წევრები, როგორც თვითმართველ თემში, ასევე თვითმართველ ქალაქში, ჩვენ ყოველთვის ვიყავით ჩართული მოსახლეობასთან ურთიერთობებში და ყოველთვის ჩვენ ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო სწორედ მოქალაქეებთან ახლო ურთიერთობა და ჩართულობა თითოეულ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, რაც იყო ძალიან ესეთი აქტუალური ზუგდიდელი მოსახლეობისათვის და მე შემიძლია ამ თემებზე ვისაუბროთ. კი ბატონო, სანამ ამ თემებზე გადავიდოდეთ, კიდევ ერთ შეკითხვა ამ ცვლილებებს შეეხება. ხო არ გამოიწევს ეს დავშო თქვენ იკავებ თანამდებობებს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები, ზოგი კომისიის თავმჯდომარე, ზოგი ფრაქციის თავმჯდომარე, თქვენ მზადდებით საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. სხვა მუნიციპალიტეტებში დაახლოებით ეს სიტუაცია. ხო არ გამოიწევს ეს ცვლილებებს ამ თანამდებობებს დავშო? ხო არ ჩაანაცვლებენ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს ქართული ოცნების წარმომადგენლებით?
მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ადგილობრივი თვითმართველობა და ასევე ზოგადად სხვა დონის მართველობა, აღმასრულებელი ორგანოები თუ საპარლამენტო საქმიანობა აბსოლუტურად განსხვავდება ერთმანეთისაგან. არჩევნების 2014 წელს ჩატარდა ადგილობრივი თვითმართველობის და ჩვენ სწორედ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე ვართ იმ პოზიციებზე, რომელ პოზიციებზეც დღეს ვარ და ფრაქცია რესპუბლიკელები სამი წევრისგან შედგება ზუგდიდი საგრებულოში, ქალაქის საგრებულოში. ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ უმრავლესობა არ დაგვიტოვებია, ჩვენ ვაგრძელებთ საქმიანობას ჩვეულებრივად, ჩვეულებრივ რეჟიმში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ პირველ რიგში გაგვაჩნია პასუხისგებლობა, ის პასუხისგებლობა, რომელიც ჩვენ ავიღეთ 2014 წლის ადგილობრივ არჩევნებში და აქედან გამომდინარე ჩემს პოზიციასთან ერთად ფრაქციას ყავს თავმჯდომარე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კომისიის თავმჯდომარე, რომელიც კურირებს ინფრასტრუქტურასა და ეკონომიკის მიმართულებას. კი ბატონო, რა კონკრეტული გეგმები აქვს თქვენს პარტიას ჩვენს რეგიონში? უშუალოდ თავსუგდიძე ვისაუბროთ, თუ გაქვთ ინფორმაცია რეგიონზეც. რას უნდა ველოდო ჩვენ ახლოს ხანებში რესპუბლიკური პარტიისაგან? კი ბატონო, მოგახსენებთ, მე ვიტყვით რამის, ჩვენი საქმიანობა დღევანდელი, სწორედ აი კონკურენცია პარტნიორობის რეჟიმში საქმიანობა, ის თავისთავად არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ახლა რაც სამკვდრო სასოციალო ბრძოლაში დაუპირისპირდებით ჩვენს თანამებრძოლებს, რომლებთანაც ძალიან ბევრი რამ გვაკავშირებს და ეს ძირითადად 2012 წლიდან მოყოლებული ის პოლიტიკური ბრძოლა, რომელიც ჩვენ და ის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროცესები, რომელიც ჩვენ ერთად გავიარეთ და ახლა ხადია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დაუპირისპირდეთ ერთმანეთს, თუმცა ბუნებრივია, ჩვენ გვექნება აუცილებლად ჩვენი ხედვები სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. და რაც შეეხება კონკურენციას, ეს აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესი იყო მანამდეც, იმიტომ რომ როდესაც შედგება კოალიცია რამოდენიმე პოლიტიკური ძალისგან, იქ უკვე შიგნით კონკურენციაც აბსოლუტურად მისაღებია და ეს პროცესი არ დაწყებულათ უნდაც ერთი თვის წინ, რამოდენიმე დღის წინ. იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია ზოგადად პოლიტიკური პლურალიზმი, მრავალპარტიულობა ადგილობრივ დონეზე, პარლამენტში არის ძალიან მნიშვნელოვანი. კონკურენტული გარემო ზოგადად როგორც პოლიტიკაში, ასევე ბიზნესში არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საერთო ჯამში კონკურენციის, პოლემიკის, დისკუსიების საფუძველზე უფრო მეტი ეფექტურობის და მეტი ეფექტურობის მიღწევა შესაძლებელი, რომელიც უკვე საბოლოოდ შემდგომ უკვე ეს აღინიშნება მოსარგებლეზე, რომელიც და ძირითადად ახლა სარგებელს ღებულობს ადგილობრივი მოსახლეობა. ამიტომ ის რომ ჩვენი მუშაობის სწორედ სხვადასხვა დონეზე აბსოლუტურად ჩვენი მუშაობით ჩვენ ვიტყვით და ვამბობთ იმას, რომ იმ წარმატებებში თუნდაც რაც კოალიცია ქართული ოცნების მიერ იქნა განხორციელებული სხვადასხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა, არის ეს ჩვენი წვლილი და ამაზე ვისაუბრებთ, ხო? დღეს როდესაც მედია თავისუფალია, დღეს როდესაც ადამიანები სტრესულ მდგომარეობაში არ არიან და ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, უბრალოდ არ მინდა ხოლმე დეტალურად განვიხილო ეს თემები და ვისაუბრო რაღაც სისხლიან 9 წელზე და ასე შემდეგ, მაგრამ ის რომ თუნდაც ბიზნესის ეწოლა არ არის დღეს და პენსიურ სისტემებში გამოსწორდა მდგომარეობა და ასევე სასამართლოს მიმართულებით განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები, რა თქმა უნდა, აქაც არის ჩვენი წვლილი და ამაზე ვიტყვით ჩვენ აუცილებლად. კი ბატონო. აი თუნდაც ადგილობრივი თვითმართველობის რეფორმა, რომელიც ძალიან აქტუალურია და ჩვენ ვიცით ეს, რომ აი ნათელი მაგალითია ზუგდიდი, როდესაც თუნდაც ორ თვითმართველ ერთეულად არის წარმოდგენილი დღეს უკვე ზუგდიდი მუნიციპალიტეტად და თვითმართველ ქალაქად, მაშინ როდესაც მაგალითისთვის ვიტყვი, რომ 25 მილიონი იყო ბიუჯეტი, ზუგდიდის ბიუჯეტი რეფორმამდე, დღეს უკვე ფაქტიურად ორ
თვითმართველ ერთეულს თლიანობაში ორჯერ მეტი ბიუჯეტი აქვს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ორჯერ მინიმუმ ორჯერ მეტი ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება, ხო ასეა? და ორჯერ მეტი თქვა სოციალური სხვა სახის პროექტები ხორციელდება და ბუნებრივია ის რომ თქვა სტადიონი შენდება და ეს იყო ჩვენი დაპირება თუნდაც 2014 წელს ერთობლივი დაპირება, როდესაც კოალიციაში წარმოადგენდით, ნუ თუნდაც ეხლაც მონარჩიებაში ვართ, მაგრამ ნუ ბუნებრივია რაღაცები შეიცვალა. ის რომ 20 მილიონის ღირებულების სტადიონის მშენებლობა მიმდინარეობს და სხვა ინფრასტრუქტურული და მნიშვნელოვანი პროექტები, ბაღების რეაბილიტაცია და სანიაღვრიაღების კარი გარანტიების, ანუ რომ რაც ჩვენ დაუპირდით, თუნდაც მაჟორიტარები მერთან ერთად, ამ დიდი ნაწილი დღეისათვის უკვე შესრულებულია. მაგრამ ამან ამ რესურსი მოგცა სწორედ რეფორმამ, იმისა რეფორმამ და სწორედ რეფორმის შემდგომ ჩვენ უკვე გვაქვს შესაძლებლობა ფინანსური რესურსი იმისათვის, რომ ქალაქმა ცალკე განახორციელოს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები და ასევე მუნიციპალიტეტმა ცალკე და ამაში ჩვენი წვლილი არის, ეს იყო ინიციატივა რესპუბლიკელების. ეს არის აქ მნიშვნელოვანი, იგივე ის რომ ბაღები უფასო გახლავთ დღეს, ესეც რა თქმა უნდა, ნუ ახლა შევახსენებ თუ არასოდ მოსახლეობას, რომ ეს იყო თინახი დაშელის ინიციატივა თავის დროზე, სანამ აღმასრულებელ ხელისუფლებაში გააგრძელებდა მოღვაწეობას და ასევე სხვა რამს. კი ბატონო, ბატონო გიორგი, ბოდიში რომ გაწყვეტინებ ეს სარეკლამო პაუზას უნდა გავიდეთ, სულ რაღაც ნახევარი წუთით რეკლამის შემდგომ ისევ დავრუნდებით ეთერში და განვაგრძოთ თქვენს მომავალ გეგმებზე საუბარი. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი გიორგი თოთუა, ქალაქზუსტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. ჩვენ ძალიან მალე დავრუნდებით პირდაპირ ეთერში. გეგმებზე ზუგდიდში თუ გაქვთ კითხვები გიორგისთან, შეგიძლიათ დაარეკოთ ნომერზე 22159, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ live stream-ის მეშვეობით რადიო ათნათის ვებგვერდზე. ბატონ გიორგი, თქვენ საუბრობდით თქვენი კოალიციის მიღწევებზე. მოიტ რომ პარტიის მიღწევებზე, კი ბატონო. კოალიციაში რა თქმა უნდა, რა კონკრეტული გეგმები აქვს ამომავლოდ ფრაქცია პარტია რესპუბლიკელებს ქალაქ ზუგდიდში? გეყოლება თქვენ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დაუშვათ, ვინ იქნება იგი, განსაზღვრული გაქვთ თუ არა ეს და რა სახით შეიძლება წარიმართოს თქვენი წინასაარჩევნო კამპანია და როგორ აფასებთ თქვენ შანსებს? საარჩევნო კამპანიაში ჩვენ აქტიურად ჩავერთვებით, ჩვენ გვაქვს გამოცდილება. ჩვენი პოლიტიკური საქმიანობა არ დაწყებულა 2012 წელს, უფრო ადრე ზუგდიდში გულისხმობ და ნუ პარტიას მით უმეტეს 27-28 წლის გამოცდილება აქვს. ყველა რა თქმა უნდა და ყველაზე გამოცდილი, ჯერ კიდევ დისიდენტების მიერ არის დაფუძნებული ეს პარტია და აქედან გამომდინარე სწორედ ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით შემიძლია ვითხრო, ჩვენ მზად ვართ ადგილზე ზუგდიდში და არა მხოლოდ ზუგდიდში, იმიტომ რომ მე სხვა რაიონებში თუ სხვა ორგანიზაციებში ვიცი რა მდგომარეობა, ვარ ასევე პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი და ვიცი განწყობის შესახებ, აბსოლუტურად საბრძოლო განწყობაა ყველგან და სწორედ აქედან გამომდინარე დარწმუნებულია, რომ რესპუბლიკური პარტია როგორც ზუგდიდში, ასევე მთლიანად საქართველოში მიაღწევს წარმატებებს. ჩვენ ყავს ძალიან კვალიფიციური და ესეთი გამორჩეული ლიდერები პარტიას, თუნდაც დავით უსუფაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც ჩემი აზრით არის ყველაზე ძლიერი პოლიტიკოსი საქართველოში და მისი გამოცდილება პარტიისათვის და მისი დადებითი იმიჯი, ასე ვთქვათ, პოზიტიური იმიჯი ძალიან სასარგებლო იქნება პარტიისათვის, რომელიც შემდგომში უკვე წარმატების მიღწევის საქმეში დაგვეხმარება. კი ბატონო, პარტიას ხო არა გადაწყვეტილი დავშოთ, ვინ შეიძლება გახდეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქალაქ ზუგდიდში, თემას ზუგდიდში? რაც შეიძლება თემას, თუ ვინ შეიძლება გახდეს მაჟორიტარი, ან თუნდაც სიაში ვინ შეიძლება პარტიის სიაში ვიხილოთ, ჩვენთან ხდება ასე. პარტიის თავმჯდომარე უნდა წარადგინოს უკვე ეროვნულ კომიტეტში დასამტკიცებლად პარტიის სია და ამავე დროს მაჟორიტარების შესახებ განხილვა, თუ ვინ სად რომელ მუნიციპალიტეტში იქნება წარდგენილი, ნუ ამაზეც ძალიან ესე დისკუსიისა და ანუ ჯერჯერობით ეს საკითხი გადაწყვეტილი არ არის. დისკუსიის შემდგომ უკვე იქნება გადაწყვეტილი. მე გეტყვით, რომ ქალაქში, მე რა ინფორმაციას მაქვს, ქალაქში ჩვენ გვეყოლება მაჟორიტარი კანდიდატი, შეიძლება ყველგან საქართველოში არ იქნებით თუ სხვა არ. მე ვერ გეტყვით, მოდი დავთოთ ეს ცოტა ასე ვთქვათ. დაახლოებით ასე თუ ღიად ეს თემა,
მაგრამ ნუ დაახლოებით ალბათ თვის ბოლოსთვის ან ივნისისთვის დასაწყისში ჩვენ გვეცოდინება თუ ვინ იქნება ჩვენი პარტიიდან მაჟორიტარობის კანდიდატი ნუ ქალაქში და ნუ მე როგორც ვიცი ყველგან საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში ჯერჯერობით არ იგეგმება მაჟორიტარების წარდგენა ჯერჯერობით ეს ინფორმაცია კი ბატონო თქვენ აპირებთ რომ თქვენმა პარტიამ ცალკე იყაროს კენჭი არჩევნებზე ამავდროულად თქვენი პარტიის ლიდერები თუნდაც ადგილობრივ დონეზე კოალიციურად თანამშრომლობთ თუნ კოალიცია არ ქვია მაგრამ პარტნიორულ თანამშრომლობაში ხართ ქართულოს ნებასთან მას შემდეგ რაც გაცხადდება ვინ იქნება მაჟორიტარობის კანდიდატები შეიქმნება პარტიული სიები ხომ არ შეუშლის ეს ერთგვარად თქვენს პარტნიორულ თანამშრომლობას ქართულოს ნებასთან საკრებულოში რა ხო არ გაქვთ მოლოდინები იმისა რომ წინა საარჩევნო პირი შეიძლება რაღაცა დაძაბულობა წარმოიქმნას თქვენსა და არჩილ მინდა გითხრა ერთი რამ ანუ ჩვენ უნდა მივეჩვიოთ ერთ რამეს რომ არჩევნები საპარლამენტო იქნება ადგილობრივი თუ საპრეზიდენტო და შემდეგ არის ძალიან ნორმალური პროცესი და ეს არ არის სამდრო საზოგადო ბრძოლა რომ აი რაღაც აპოკალიპტურ მოვლენას დაგქონდეს საქმე ან ერთი თუ ერთი პოლიტიკური ძალა მოვიდა ხელისუფლებაში დაჩაგრავს მეორე პოლიტიკურ პარტიას და მოითხოვს ამ პოლიტიკური ან დამარცხებული პოლიტიკური პარტიის განადგურებას გაუქმებას ყველა ერთად ციხეში გასუმრებას ასე შემდეგ ეს არის ჩვეულებრივი პროცესი და მე მგონი უკვე მზად არის ჩვენი საზოგადოება ამისათვის რომ ეს პროცესი აბსოლუტურად ნორმალურად მიიღოს მე ვიქნები წინააღმდეგი აბსოლუტურად ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების ასევე სხვა აგრძალული მეთოდებიც მithumetes ჩვენ უკვე გვაქვს გამოცდილება 2013-2014 წლებში არჩევნების ჩატარების რომელიც ნამდვილად შემიძლია გითხრათ რომ არ გაყალბებულა და ეს ბევრმა საერთაშორისო ორგანიზაციებმაც შეაფასეს სწორედ ამ სახით რომ ნორმალურ თავისუფალ გარემოში ჩატარდა არჩევნები და სწორედ თუ ამ ტენდენციას თუ ეს ტენდენცია გაგრძელდება ეს იქნება ძალიან კარგი ასე რომ ნუ შეიძლება რა ზოგადად კონკურენცია თქვა სასიამოვნო პროცესიც არ არის თავად მოგიხსენებათ მაგრამ არის ძალიან ნორმალური და ბუნებრივი პროცესი და წესით არ უნდა შეუშალოს ხელი პარტიებს შორის მithumetes თანამებრძოლებს შორის ძველ თუ ახალ თანამებრძოლებს შორის პირად საქმიან ურთიერთობებს და ჩვენ მithumetes მომავალში შეიძლება ჩვენ არ გამოვრიცხავთ ურთიერთ თანამშრომლობას იცით რომ პარტიის ლიდერები არაერთხელ პარტიის ლიდერების მიერ არაერთხელ იქნა არაერთხელ ითქვა რომ თქვა გულშემატკივრობენ და გულშემატკივრობ თქვა ახალ პრემიერ-მინისტრ რომელიც დიდი ალბათობით პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე იქნება და ნუ თუ იქნება იქ თუ განხორციელდება გარკვეული ცვლილებები ახალი სახეები თუ იქნება პარტიაში ანუ ჩვენთან ღირებულები დაახლოებული ასე ვთქვათ რესპუბლიკურ პარტიასთან ჩვენ არ გამოვრიცხავთ რა თქმა უნდა მომავალში თანამშრომლობას წახ რა სახით იქნება როგორი იქნება და შემდეგ ნუ ამაზე ადრეა საუბარი თავისთან კი ბატონო ბატონო გიორგი მაგრამ აბსოლუტურად ბუნებრივია და აბსოლუტურად ნორმალურია ეს პროცესი რომ პარტიები გადიან დამოუკიდებლად არჩევნებში და ამავდროულად თანამშრომლობენ დიახ ამავდროულად თანამშრომლობენ ქალაქის საკეთილდღეოდ ქვეყნის საკეთილდღეოდ არაწყობენ საბოტაჟებს მოიხსენებათ ახლა ჩვენ სამ მინისტრი ყავს ხო მთავრობაში აი თუნდაც თინახიდაშვილი ძალიან წარმატებული მინისტრია აი დღესაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება იგივე ნატოს სასალო ცენტრთან დაკავშირებით ძალიან აი რამოდენიმე ათეული ტექნიკა შემოვიდა უკვე სასავლო ტექნიკები, საბრძოლო ტექნიკა საქართველოში, უკვე ზაფხულში ვემზადებით ყველა ერთად სამიტისთვის, არის ძალიან მნიშვნელოვანი თემები, იგივე ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, რომელიც უკვე ფაქტიურად გადაწყვეტილია და არ არის რაიმე დაბრკოლებასთან არ გვაქვს უკვე საქმე. ივლისში უკვე თითოეული მოხალახე შეძლებს უვიზო მიმოშლას ევროკავშირში ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია და ამ მიმართულებით ჩვენ მუშაობთ მინისტრი ზაქარიაშვილი რომელიც ძალიან წარმატებულია იმ კუთხით რომ ის რო კონფლიქტი არ არის ხო ანუ კონფლიქტები საქართველოში რა რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა და ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი რა თქმა უნდა ჩვენს რესპუბლიკელ ერთ-ერთ მინისტრ ბატა ზაქარიაშვილს. იგივე გარემოს დაცვის მიმართულებით სადაც ასევე წარმატებებია და მოწესრიგდა
სამართლებრივი კი ბატონო სხვადასხვა სახის საქმიანობა და ასე შემდეგ კი ბატონო თქვენ როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი ანუ თქვენ ახსენეთ რომ ერთ-ერთი ინიციატორი ამ რეფორმისა თვითმმართველობის სწორედ თქვენი პარტია იყო როგორ აფასებთ ზოგადად შედეგებს თვითმმართველობის რეფორმის თქვა ამაზე თქვენ ისაუბრეთ გაგოცათ რო შევეხოთ ქალაქის გუდის მუნიციპალიტეტის საქმიანობას რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს ახლა წარმოქმნილი ქალაქის გუდის მუნიციპალიტეტი სულ რაღაც 2 წელი არის ქალაქის გუდის მუნიციპალიტეტი არსებობს რა პრობლემები გვაქვს და რა შეიძლება უნდა არის ის საკითხები რომლებიც უნდა გამოსწორდეს თავშოთ ახალ ქალაქში ჩემი აზრით ეს რეფორმა არის წინ გადადგმული ნაბიჯი ის რომ პირველი ჩვენ შევძელით უკვე 2014 წელს პირდაპირ არჩევა მერის ასევე გამგებლის ეს ინგალბული ნაბიჯი ადრე საკრიბულოს მერი იყო დამკიცებული ან დამოკიდებული იყო რომელიღაც პოლიტიკურ ძალასთან დღესაც არ არის არის პირდაპირ არჩეული და ნუ ახლა გადარჩევა ძალიანი პროცედურები ჭირდება ძალიან რთული პროცედურები და ამ ხრივ ეს არის რა თქმა უნდა ამას დადებითად ვაფასებ ის რომ მაჟორიტარები აქტიურები არიან და ყველანი კონკურენტულ რეჟიმში ვართ თუნდაც მაჟორიტარები ერთმანეთს იმიტომ რომ ყველას გვინდა რომ ამ მაჟორიტარულ ჩვენს მაჟორიტარულ ოლქებში რა შეიძლება მეტი პროექტები განხორციელდეს და რა შეიძლება მეტ ამომრჩეველთან კონდეს ასე თქვა ამომრჩეველი იყოს კმაყოფილი ჩვენგან მაჟორიტარებისგან ის რომ საშემოსავლო გადასახადები უკვე იცით რომ ადგილობრივ ბიუჯეტში რჩება ესეც წინ გადადგმული ნაბიჯია პრივატიზაციის კუთხით მე ვიტყოდი რომ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა თუ იყო 9.5 მილიონი პირობითად დაგეგმილი თუნდაც შარშან 2015 წელს გადაჭარბები შესრულდა დაახლოებით 900,000 ლარი შემოსულია უკვე შემოსულების სახით ადგილობრივ ბიუჯეტში და ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს აუცილებლად და ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი საარჩევნო ჩვენ საარჩევნო პროგრამაში ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა ყველა დონეზე აბსოლუტურად რომ პრივატიზაციის პროცესი კიდევ უფრო ეფექტურად უნდა განხორციელდეს. დღეს ფაქტიურად ჯერ კიდევ 60-65% კაპიტალის არის სახელმწიფოს ხელში და აუცილებელია რომ დაჩქარდეს ეს პროცესები, იმიტომ რომ პრივატიზაცია ნიშნავს სხვადასხვა ვალდებულებები. შეიძლება გადავცეთ დაინტერესებულ პირს სხვადასხვა სახის ხონება და აქ საუბარი ასეულობის სახელმწიფო საკუთრებაში ყოფ შენობა ნაგებობებზე ასევე სასოფლო სამეურნეო მიწებზე აი თუ ჩვენ მოახერხებთ იმას რომ გადავცემთ სამეწარმეო უნარის მქონე ადამიანებს ამ რესურს ამ კაპიტალს ეს თავისთავად ნიშნავს იმას რომ ბიზნესი განვითარდება ბიზნესის განვითარება კი თავისთავად ნიშნავს ადამიანების დასაქმებას და უფრო მეტ შემოსავალს ბიუჯეტშიც და ანუ ბენეფიციართა სარგებლის მიმღებთა რაოდენობის ზრდას ეს იქნება და ეს არის დღეს ფაქტიურად გამოწვევა ძირითადი გამოწვევა ეკონომიკა და სწორედ დასაქმება რომ ამ კუთხითაც ნუ ახლა აწარმოებს საქართველოს პროგრამა ძალიან კარგი და ნორმალური პროგრამაა ჩემი აზრით ასევე იაფი კრედიტები აგროსექტორში ესეც ძალიან საინტერესო პროექტია, მაგრამ არ არის საკმარისი და ამ კუთხით აი ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ მაქსიმალურად შევძლოთ ბიზნესის წახალისება ადგილობრივ დონეზე და ასევე ცენტრალურ დონეზე. ჩვენ მithumedes ამის მაგალითი უკვე 2015 წელს, 14-15 წლებში უკვე გვაქვს, იმიტომ რომ რამოდენიმე ერთეული როგორც შენობა ნაგებობა რომელიც იყო ადგილობრივი თვითმმართველობის ბალანსზე აუქციონის წესით ვალდებულებით გავყიდეთ კერძო ბიზნესზე ასევე მიწა და სხვა საშუალებებიც პრივატიზირებული იქნა რომელმაც მოგცა ჩვენ ძალიან კარგი ეფექტი და ამას ჭირდება კიდევ უფრო სწრაფი ნაბიჯებით განვითარება ამ პროცესს ანუ პრივატიზაციის პროცესს და ბიზნესის განვითარება ზოგადად კი ბატონო, მე ძალიან დიდ მადლობას გიხდით დღეს გადაცემაში მობრძანებისთვის, ჩვენი საეთერო სამცხარო დამეწერა, თორე თემები, რაზე შეიძლება ჩვენ ამ გადაცემაში შევხვდეთ, ძალიან ბევრია და რა თქმა უნდა, თუ კი თქვენ მაისდან ბოლოსან იმის დასახში წარგადგენ როგორც მაჟორიტარობის კანდიდატს, აუცილებლად მიწევთ
ამ გადაცემაშიც. მადლობაც გიხდით გადაცემაში მომძანებისთვის, გისურვებთ წარმატებებს, შეგახსენებთ რომ მადლობა თქვენ თემები, რა თქმა უნდა, სალაპარაკო ბევრი დამჩა, მაგრამ იმედია გვექნება ჩვენ. რა თქმა უნდა, გვექნება დრო იმისთვის. დრო იმისათვის, რომ შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, გვექნება ჩვენ ამის დრო. შეგახსენებთ რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყო ბატონი გიორგი თოდუა, ქალაქზღუდის საგრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და დღეს ჩვენ საუბრობდით ფრაქცია რესპუბლიკელების საქმეებზე, ზოგადად რესპუბლიკური პარტიის ამავლო გეგმებზე ქალაქზღუდის მუნიციპალიტეტში. ჩვენ დავბრუნდებით მომავალ ხუთშაბათს პირდაპირ ეთერში ახალ სტუმართან და ახალი თემით. კარგად ზანდებოდეთ.